მას ასე დაბრუნდით სანოსეჭრის მერმე, ძვირფასო ტელემაყურებლებო და კაცების დრო. ძალიან საინტერესო და შეიძლება ითქვას მძიმე თემით დაგიბრუნდათ, მაგრამ რა ვქნათ, ადამიანები ვართ, ამ ქვეყნის შვილები და ამ თემაზეც უნდა ვისაუბროთ. და გურამ შეროზია კი ეწინააღმდეგებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც მერე ინგლისურად რაღაცები უთხარით და თქვა, რომ კეთილი და პატიოსანი. ანუ ოკეი. განიტრალეთ თემა ოთარ შეძლებს დაგვარა. ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ და ამის მიხედვით მერე გადავალ თემას, იმიტომ რომ მართლა ესეთი გონია, რომ მნიშვნელოვანი, მაგრამ საკმაოდ მძიმე თემაა. კაუტო ლელა ფირალიშვილი, რომელიც არის კულტუროლოგი, ფილოსოფოსი, მადლობთ მომზანებისთვის, და ბატონი გიორგი ასათიანი, იურისტი. რატომ აი ასეთი რაღაცა ტანდემი სტუმრიანობაში? თემას უკვე გვარამი მოგახსენებთ. ჩვენ დღევანდელი თემა გახლავთ ევთანაზია და ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ჯობია რომ უფრო კარგად, ესე ვთქვათ, თქვენგან მოვისმინოთ და უფრო კარგად გავაცნოთ მაყურებელს, თუ რას გულისხმობ ზუსტად. ამ შემთხვევაში მე რომ მოკლე შესავლის სახით გავაკეთო, ესე ვთქვათ, მონახაზი, საუბარი არის ადამიანების მკვლელობა, ძალიან ისეთი ცუდი სიტყვა გამოდის, ანუ როდესაც ადამიანის იძულების წესით, ესე ვთქვათ, გარდაცვალება გვიწევს ან ამის ხელშეწყობა. შესაბამისად, სტუმართან გადავალ, მე რომ რაღაც ისეთი არ ვთქვა, რაც არ შეესაბამება რეალობას, ოთარ რაღაც სამ. მაგრამ მე სტუმარი არა ვარ, სტუმარია ვთქვათ ხალხელა გიორგი, თუ ზღვა ემართოთ სისხლისა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დავამატებ. აქ დღევანდელ დღეს ამ ევთანაზიასთან ჩვენ გვექნება საუბარი ნებაყოფლობით ევთანაზიას. ანუ ეს პრევალირებს ამ თემაში. თორე არის ბევრნაირი ფორმა, გიორგი მოგახსენებს წინაპირობით და კალუტონ ლელა, მაგრამ ნებაყოფლობით ევთანაზია. რაც სხვადასხვაგვარად ბერძნული სიტყვა ევთანაზია ნიშნავს, მოდი ასე ვთქვათ, კარგად გარდაცვალებას. Ну, ჩვენ ამ შემთხვევაში ვიგულისხმეთ ნებაყოფლობით ევთანაზია, მაგრამ გიორგი, როგორ მაინც გაგვიმართო ჩვენც და ტელემაყურებელს, რა ფორმები არსებობს იმ სეგმენტში, რა სეგმენტიც ქვია იურისპრუდენციის და მოგვიდა. აა, ევთანაზია ზოგადად არსებობს ორი სახის, ეს არის აქტიური და პასიური. აა, პასიურია ევთანაზია, როდესაც სიცოცხლის შეწყვეტა ხდება უბრალოდ მკურნალობის შეწყვეტით და ესეც სწორედ სიკვდილს, ხოლო აქტიური ევთანაზია, როდესაც უშუალოდ პირის ქმედება, მაგალითად სასიკვდილო ინექციის შეყვანა, იწვევს სიცოცხლის მოსპობას. პასიური ევთანაზია უმეტეს ქვეყნებში არის ნებადართული და ლეგალური, ხოლო რაც შეეხება აქტიურ ევთანაზიას, აქტიური ევთანაზია იწვევს სწორედ ყველაზე დიდ კამათს და მხოლოდ მცირე რაოდენობის ქვეყნებში არის ლეგალიზებული. ამასთან დაკავშირებით, როგორც უკვე ვთქვით, მიმდინარეობს ძალიან დიდი დისკუსია. იმ ქვეყნებშიც კი, სადაც აქტიური ევთანაზია დაკანონებული, იმდენად რამდენადაც თქვათ ეს რაღაც მორალური, ეთიკური, თუნდაც რელიგიური საკითხები არის სწორედ ამ დისკუსიების გამომწვევი. და მინდოდა ჩაქვთოთ, გიორგი, საქართველოში არის დაშვებული აქტიური ევთანაზია? რაც შეეხება საქართველოს, დასაწყისისთვის გეტყვით, რომ საქართველოში პასიური ევთანაზია დაშვებულია, თუმცა ზოგადად ევთანაზიასთან დაკავშირებული საკითხები, რა თქმა უნდა, რეგულირდება კანონით. ამას არეგულირებს როგორც საქართველოს კანონი ჯანმრთელობის შესახებ, ასევე პაციენტთა უფლებების შესახებ საქართველოს კანონი. რაც შეეხება აქტიურ ევთანაზიას, აქტიური ევთანაზია არის აკრძალული და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 110 მუხლი, ესეც სათაურით, მკვლელობა მსხვერპლის თხოვნით არეგულირებს სწორედ აი ესეთი ტიპის მართლწინამდებო ქმედებას. ანუ აკრძალულია ჩვენთან? აკრძალულია, ანუ აი ესეთი ფორმულირებაა მუხში მოცემული: მკვლელობა მსხვერპლის დაჟინებული თხოვნით და მისი ნების შესაბამისად ჩადენილი მომაკვდავის ფიზიკური, ძლიერი ფიზიკური ტკივილისაგან გათავისუფლების მიზნით. ანუ დაშვებული გამოდის? არა, საქმეც მაგაშია რომ არა. ანუ რომ განმარტოთ უბრალოდ ახლა ეს საკითხი, ანუ რაშია საქმე? პირი, რომელიც მიუხედავად სხვეყლის სურვილისა, მიუხედავად თქვათ მომაკვდავი ადამიანის ყველაზე თხოვნისა, მიუხედავად მისი ნებისა, განახორციელებს მისი სიცოცხლის შეწყვეტას. ეს პირი დაიჯება 2-დან 5 წლამდე ვადით სასჯელით.
თუმცა იმდენად რამდენადაც აქ გვაქვს სახეზე ნება, აქ გვაქვს სახეზე ვთქვათ სურვილი თვითონ სხვერპლისა და არ არის ასე ვთქვათ ბოროტი განზრახვა, არამედ პირიქით სხვერპლის ვთქვათ აი ამ ტკივილისაგან გათავისუფლების მიზნით არის ჩადენილი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი, ამ უხ პრივილეგირებულ შემადგენლობათა რიცხვს მიანიჭებს, ანუ შემამსუბუქებელ გარემოებებში ჩადენილ მკვლელობათ გვისახავს და აქედან გამომდინარე ნაკლებად მძიმე დანაშაულთა რიცხვს მიეკუთვნება. მე მივაქ ქავტონ ლელასთან ესეთი შემოტრიალება ამ თემის. გასაგებია გიორგი ბრაძანა ამ სივრცეში რა არის мотиваცია, თუმცა მე რა გიორგისთანაც მექნება. პერსონალურად გიორგი არაფერ შუაშია, მაგრამ კითხვა იმ თვალსაზრით რა არის იურისპუდენციაში რაღაცების ახსნა გამარტება, მაგრამ ქავტონ ლელა, თქვენი პროფესიული ინტერესებით, თქვენი ცოდნით, უნარით, აი როგორ უყურებთ საერთოდ ამ ადამიანის წვალებას და იმ თხოვნას, ადამიანურ თხოვნას, რომ აღარ მინდა წვალება. მოდი ესე ვთქვათ, აი იმ წერტილამდე მივიდეთ. მოგესალმებით პირველ რიგში და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ამ ავანჭურაში, რომ შემომითრიეთ, იმიტომ რომ ეს მართლაც ისეთი თემაა, სადაც მზაპასუხი უხერხულია. ის რომ რა შეკითხვაც თქვენ ბრძანეთ, ახლა ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ თავისთავად, მოდით ესე ვთქვათ, რა არის ზოგადად შეკითხვა. დიახ. შეკითხვა სულის ვითარებაა. დიახ. დრამატული ვითარება. დიახ. როდესაც მას შეიძლება პასუხი არ ქონდეს და კიდე პირიქით სერიოზულ შეკითხვებს არანაირი პასუხი არ აქვს. რამდენადაც ტკივილზეა ლაპარაკი, მოდით დავსვათ შეკითხვა, რა არის ტკივილი? დავსვათ. რა არის ტკივილი და სად არის ეს ტკივილი? თუ ვიგულისხმებთ ცოტა, ისე შეიძლება ისეთ თემებს ვეხები, ეს ტკივილი ორგანიზმშია? თუ მის გარეთ არის? თუ სად უნდა ვიპოვო ჩემივე ტკივილი? მაშინ აქვე მაქვს ესეთი პრიმიტიული კითხვა, რომელიც უბრალო მოკვდავის ლოგიკით მაქვს. თქვენ ძანეთ და ძალიან საინტერესო მომენტია, რომ სად არის ტკივილი? როცა ამ კატეგორიებზე არის მსჯელობა, თქვათ, იქვე გიორგი მოგოწოდ ინფორმაცია, რომ ვიღაცამ მაგალითად დააწესა, არ ვიცი, საკანონმდებლო ორგანოში, რომ ადამიანის გამოკვდინება, როცა ასეთ კატეგორიებზე, რომ სად არის ტკივილი, აქ უფლება, თქვათ, ვიღაცამ სამასმა კაცმა თქვას, რომ აპაპაპა, გამორიცხულია ტკივილი, მე ვიცი სადაც არის, ეგერ დევს უჯრაში. ასეთი მატერიალურ ხელმისაწვდომია. არსებობენ ადამიანები, რომლებისთვისაც უჯრაში დევს ეს ტკივილი, კი არა და სიკვდილი დევს უჯრაში, იმიტომ რომ შეუძლიათ ვიღაცის მოკვდინება. დიახ. და ეს თვითონ სულაც არ განიცდიან იმას, რომ ინსტრუმენტი არიან ბოროტების ხელში იმ წამს, იმ წუთს. ან თავდაცვის გამო აკეთებენ, ან ყოველ შემთხვევაში, იცით, ეს იმდენად არაორდინალური არაორდინალურ ვითარებას ვეხებით ზოგადად. და სიკვდილი იმდენად არ გვეხება. ეხა ჩვენ აქ ვინც შეხედავთ, ხო, რომ არ გვეხება, იმიტომ თავისუფლად შეგვიძლია ამაზე ვიმსჯელოთ. იმდენად არ გვეხება სიკვდილი, იცით, აი ბერძნები ათენის სკოლის პერიოდის ბერძნები ამბობდნენ, რომ ეს სიკვდილი და სიცოცხლეო უცნაურ რამეო, თითქოს ეხებიან ერთმანეთს, მაგრამ თუ როცა სიცოცხლე არსებობსო, სიკვდილი არ არსებობსო და როცა სიკვდილი არსებობსო, სიცოცხლე აღარ არის იქო და აბა სად ხვდებიან ერთმანეთს, გაუგებარია. აი სადაც გაუგებარია, იქ ჩვენ და სტატისტიკურ ადამიანებს გვაქვს თუ არა უფლება ლოგიკით, რომელიც არც სიცოცხლეს აქვს და არც სიკვდილს გულახდილად ვიტყვი, ხო? მესმის, აი თქვენ ასე ბძანებთ, ოღონდ ეს თქვენი თქვათ მშვენიერი ნათქვამები, რაც ბძანეთ, აი ესეთი, ხო, ლოგიკური. ეს რომ მოვასმენიოთ იმ ადამიანს, ვინც არის უკანასკნელ დღეში ძალიან ძიმე, საშინად ტკივილი გათიშული და იხვეწება, რომ დამანებეთ თავი. მე მახსენდება ერთ-ერთი რაღაცა ესეთი ფსალმუნის ნაწილიო, დავიღალე. რაღაც ესე იწება, ფანტასტიკური ფსალმუნია, მაგრამ დაიღალა ამ ტკივილისგან, ამ ყველაფრისგან და აღარ უნდა, იქ უნდა წასვლა იმ შორეში. მით უმეტეს თუ გარდაუვალია სიკვდილი თქვა სამ დღეში და როცა მით უფრო თქვა ეს ჩვენ მეუბნებით, რომ მოიცა. იცით რა? ზარე აგზავნა. იცით რა?
გულწრფელად არ ვიცი. ხო, მე არ მითქოსა და რომ გავატოლება თქვენ, მოდით ახლა გიორგი აგერარი მოამზადებს კონტრაქტს რაღაცა და თქვენ რომ გადაერთოთ ამ პროცესში, ეს არ მიგულის ხმია რაღაცა. მე მინდა გქონა არსებობს ისეთი ვითარებები, სადაც ლოგიკა უძლურია. Да, ამიტომაც არის ეს ток-შოუს ეს ნაწილი, რომ კითხულობ. ლოგიკა სრულიად უძლურია. ლოგიკა, აი რაღაცა არსებობს კაუკა, რა ვიცი. არსებობს აქედან გამომდინარეში. აქედან არ გამომდინარეობს სიკვდილით. კივილიდან სიკვდილი არ გამომდინარეობს. არ გამომდინარეობს. გენაცვალე სიკვდილო. სიცოცხლე. მაგრამ აი გამახსენდა ჟალაკევიჩუს იყო ესეთი არის ძალიან ასაკობრივი ლიტველი კინორეჟისორი, ფილმი გადაიღო თავის დროზე ვესტერნის ჟანრის არავის არ უნდა და სიკვდილი. ცნობილი ფილმი იყო. იქ არის ბოლოში გმირი ორი მთავარი გმირი რჩება. ერთი კვდება, იმიტომ რომ დაჭრა იმან, რომ ძმა მოკლა ფაქტია. მეორე და ეხაც მახსოვს ფინალში ეს ფრაზა, ესე გითხება. შენო არიციო, რომ სიკვდილამდე ეკითხება, რამ როგორ მდგევაო და რამ ძიმეა ესა. იმის პასუხი ამაზე უფრო მაგარია. არა, არ ვიცი. ხო, იმან არის ეს. ე ლოგიკა მაინც დავიჭირეთოთ არ რაღაცას და გიორგისთან დავბრუნდები. აა მეც რაღაც ახსენე გიორგი, რომ არის კონკრეტულ ქვეყნებზე ვისაუბრეთ, რომ არის ქვეყნების უმრავლესობაში ნება დართულია პასიური ევთანაზია. მე მაინტერესებს, რა შემთხვევაში შეიძლება აკრძალული იყოს პასიური? თუ არ მაგ წამლის ფული როგორღა გავაგზავნე მკურნალობას, ან თუ არ მიხერხდება მკურნალობა, ნუ რას ნიშნავს აკრძალული? ანუ ექიმს აიძულებს, რომ აუცილებლად მკურნალოს სიცოცხლის ბოლომდე? არა, აქ ხა ჩვენ ცოტა სხვა მიმართულებით წავედით. სამართლებრივად, ანუ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? აი მაგალითად ქართული კანონმდებლობის მიხედვით, ხო? პაციენტთა შესახებ საქართველოს კანონი, კერძოდ 23 მუხლი, უფლებას აძლევს ნებისმიერ პირს უარი განაცხადოს ნებისმიერ ეტაპზე სამედიცინო დახმარების მიღებაზე. ანუ ეს არის ადამიანის უფლება, როგორც ასეთი, უარი თქოს უბრალოდ მკურნალობაზე. მეტი, შემდგომი მუხლი ადგენს, რომ პირს უფლება აქვს წინასწარ გამოაცხადოს თავის გამოხატოს თავისი ნება, რომ თუ იგი აღმოჩნდება უგონო მდგომარეობაში, ან მას არ ექნება შესაძლებლობა. ბოდიში, ანდერძის სახით თუ რაღაცა, ანდერძის სახით, ანდერძი ახალს წერილობით ნოტარიალური დოკუმენტი ნება, არა, ნოტარიალურად ამოწყდა სამართლებრივი შეხება არ ითხოვს კანონი. წერილობით ნება, თუმცა ეს ნება აუცილებლად ნამდვილი უნდა იყოს. ნება გამოხატოს იმასთან დაკავშირებით, რომ მას არ გაეწიოს სამედიცინო დახმარება. იმ შემთხვევაში თუ კი აღმოჩნდება უგონო მდგომარეობაში, ან თქვათ არ ექნება შესაძლებლობა იმისა, რომ თავად გამოხატოს ეს ნება. მაგრამ აქ არის დათქმა ერთი, რომ აუცილებელია, რომ დაავადება იყოს განუკურნებელი ტერმინალური სტადია, ან უნდა იწოვდეს აუცილებლად ინვალიდობას. ასევე მას შეუძლია წინასწარ დაასახელოს პირი, რომელიც მიიღებს ამ პირის სამედიცინო დახმარებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. თუმცა აქ აუცილებელია, რომ შემოწმდეს, რამდენად ნამდვილია ეს ნება და რამდენად იყო პირი, ასე ვთქვათ, რამდენად შეეძლო პირს საღონებაზე მიიღო ასეთი ტიპის გადაწყვეტილება. ანუ პასიური ევთანაზია სწორედ აი ამას გულისხმობს, რომ მაშინ, როდესაც პირი თავად ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას, ან ღებულობს თავად გადაწყვეტილებას, მაგრამ სახეზე გვაქვს ტერმინალური სტადია დაავადების, ანუ მისი განკურნება უკვე შეუძლებელია, ან აუცილებლად გამოიწვევს მძიმე ინვალიდობას ის დაავადებული, რომელიც იგია დაავადებული, მან უბრალოდ შეუძლია თქვას უარი, რომ ეცით რა მოდით აღარ მიმკურნალოთ. თვითონ გადაწყვეტოს, ან კანონი დადგენილმა შესაბამისად. აქ ერთ-ერთ ინფორმაციაში ავტო ლელას და იყო ის ზიგმუნდ ფროიდი 29 წელს იქ ექიმის არის ცნობილი მითითებული, მან დაამთავრა სიცოცხლე ევთანაზიით ზუსტად ამის გამო, რომ მას ჰქონდა 31 ოპერაცია პირის ღრუს სიმსივნე ჰქონდა და ნუ ყველანაირ ზღვარს გადავიდა. აი დაახლოებით იმ სქემაში, რაზეც ჩვენ საუბრობთ. კი, აქ მე ერთ რამეს დავამატებდი კიდე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ტკივილზე, აქ არის აუცილებლად და ეს სისხლის სამართლის კოდექსთან კანონში ზოგადად განსაზღვრული, რომ აქ ჩვენ საუბრობთ მხოლოდ ფიზიკურ ტკივილზე. ხო, ცხადი. ა სულიერ განცდებზე, სტრესებზე, დეპრესიაზე. აი ქალტოლელა რასაც ბძანებს, ეს სხვა კატეგორია, მაგრამ ფიზიკური ტკივილი. აქ არის ძლიერი ფიზიკური ტკივილი. გიორგი, მაპატი, აი თქვათ იმ მინიშნებაში თქვენ რო ბძანეთ. ა თქვათ, არ ვიცი, ადამიანმა გამოიძახოს ვინ? თქვათ პოლიცია თუ რაღაც, აი ეს წერილის მოწმეობა ხო შეიძლება და ვიღაცამ დაწერა ეს მაგალითად. თუ დაწეროს თვითონ ვიღაც მოწმის წინაშე და შემდეგ ხელწერა შემოწმდეს ნამდვილობა. აა მოდით ესე ვთქვათ რა,
ზოგადად გაყალბება ყველაფრის მიმდებს აბსოლუტურად ყველაფრის არის შესაძლებელი. Ну, როგორც წესი, ამ დროს იგივე თუნდაც სამანტყოფოში თვითონ როდესაც წერს ადამიანი, ვთქვათ, არსებობს სპეციალური ფორმა და ამ ნების დადასტურება ხდება თუნდაც სამანტყოფოს პერსონალის მიერ, იმიტომ რომ სამანტყოფოში იგივე ვთქვათ ნოტარიუსის ფუნქცია მიხეშეს რომ ვთქვათ, შესაძლებელი უბრალოდ თავარმა ექიმმა შეასრულოს, ხო? ანუ აქ ნების ნამდვილობაზეა საუბარი. თუმცა ეხა კიდევ ერთხელ ამბობ, სიყალბის ჩადენა ყოველთვის შეიძლება. ამისთვის არის სწორედ რეგულაციები და სწორედ რა თქმა უნდა, დადგენილი ამისთვის თქვა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც, იმიტომ რომ თუ თქვა დადგინდა რომ ვინმე ვიღაცამ თქვა ნების გაყალბება მოახდინა, ამ შემთხვევაში უკვე სხვერფლით თხოვნით კვლელობა აღარ გვექნება, ეს უკვე განზრახი კვლელობაა, ხო? იმიტომ რომ აქ ბოროტი განზრახვა გვაქვს სახეზე როგორც. აი, ხამტო ლელასთან კიდე მინდა ესეთ მომენტი, როცა მემზადებოდით რაღაცას მაინტერესებდა, აი თქვა სოფლიო რელიგიების დამოკიდებ ულებით რაც არ უნდა ისე იყოს თითქოს, ხო? ძალიან ბევრ სეგმენტში, ამ შემთხვევაში ქრისტიანულ მართლმადიდებლური, მუსლიმანური, ბევრად ახლოდგანან ერთმანეთთან სოლიდარობაში ამის აკრძალვის, რასაც პროტესტანტულზე ვერეთ. იქ ბევრად უფრო რითიხსნით ამას. იცით რა, რაღაცნაირად პროტესტანტიზმი ისეთი ტიპის რელიგია, რომელიც მაქსიმალურად რაციონალური ღირებულებების შემოტანას ცდილობს და გამოსდის კიდეც ის, რომ სწორედაც გაუსაძლისი ტკივილი, შეიძლება სიტყვა გაუსაძლისი უკვე ამბობს, რომ ზღვარს გადასულია და ფიზიკური შესაძლებლობები ადამიანის ამ ტკივილებს ვერ უძლებს და ამიტომ ის ითხოვს და ითხოვს უფლისგანაც რომ წამოყვანე, ხო, და აი ამ ჯოჯოხეთში ყოფნისაგან გამათავისუფლე. იცით, რა თქმა უნდა, ისეთი უცნაურია ხო ჩემთვის გულწრფელად გითხრათ დასავლური ყოფა და დასავლური დამოკიდებულება საკუთარ ეგზისტენტურ ყოფასთან არის არამხოლოდ რაციონალური, არამედ სწორედ იქ არის განსაცმენდელი სიდეა და არა სიტყვაზე მართლმადიდებლობაში. ეს სერიოზული თეოლოგიური საკითხებია, იქ უხერხულიც არის ახეთ ჩემი ასე ვთქვათ კომპეტენტური მაგ საკითხებში არ გახლავართ. მაგრამ არის ეს თემა, რომ იცით, ნება ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ნებაზე დგას ოფიერება, სიცოცხლე, რა ვიცი, ნება არის უფლისა, რომ არსებობს ეს უფალი. შეგვიძლია ჩვენი ცნობიერების სასაზღვრო მეტაფორათაც ჩავთვალოთ, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი სახე აქვს დედამიწაზე, არამხოლოდ რელიგიური, არამედ წმინდა, როგორ გითხრათ, ათეისტურიც კი. ხო, ამდენად. არა, მე ჩავერთე, რატომღაც პარალელი ესეთი მომენტია, რომ აგრძალვა არის ერთ შემთხვევაში, ვთქვათ, ნუ მიღებული საზოგადოების მიერ, აი ნების საწინააღმდეგოდ ინდივიდის, ხო, ვიღაც პიროვნების, რომელსაც აღარ შეუძლია დაიღალა ამ თუ ამათო იმ ტკივილი. და მეორე მხრივ, მაგალითად, ვთქვათ, რომ გადმოუხდეთ გვერდზე მხარეზე, აი არის აბორტი, რომელიც რეალურად თუ დაუკვირდები რაღაცა ფორმა არის ძალადობის გარკვეულწილად, ამ დროს ჩვეულებრივად გარკვეული მიღებული ფორმა, ესეთი არაფერი, ნუ რა მოკლეს ერთი ბავშვი თუ 200 რამე შეიძლება. ისე არის თითქოს შემოჩვეული ყურს. ხო, იცით რა, ესეც რა თქმა უნდა ისევ ჩვენი რელიგიური განცდის საზღვრებში, საზღვარზე გადის, ასე ვთქვათ, სასაზღვრო სიტუაცია. იცით, აი ეხლა უცებ გამახსენდა ესეთი რამ, პაციგორსკი არის ერთი ესეთი ძალიან საინტერესო ფილოსოფოსი, ბატონ მერაბის მეგობარი იყო, მამარდაშვილის და ერთად აქვს წიგნიც გაკეთებული და ერთხელ მოვისმინე მისი ზღვის პირასის და ყובה პატარა ამბავს, რომ იცით რა, ერთიო ძალიან საინტერესო ქალი მიყვარდა, მეგონაო, და უცებ მეუბნებაო, რა ბედნიერება არაო ერთ წამში რომ გახვიდე ისე ამ დედამიწიდანო, სიცოცხლიდანო, რომ ვერ იგრძნო ესო და
თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ისე გაუპრასდიო, რომ იმ წამში დამავიწყდა მის მიმართ ჩემი ემოციაო. ხო, თქვი, რას ლაპარაკობს, რას უკაცრავად ამ გავდგეს, რას ბოდავს ეს ქალი, როგორ ცნობიერად ვერ გავიაზრო, რის წინაშე ვდგევარ და მოუკვდე მაშინ, რიღასთვის მიცოცხლიაო და დავამთავრე იმ ქალთან ერთად. Ну, ай, რაღაც წარმოიდგინეთ, იმ სასაზღრო წერტილში აღმოჩნდა, იმ სასაზღრო განცდაში აღმოჩნდა, სადაც ეს უნდა მივიღო, სადაც კარიბჭეს თან დგავარ და იმ კარიბჭესთან შეიძლება ვითხოვო, გამიღეთ კარიბჭე და შეიძლება ვითხოვო, რომ იცით რა, მე ჯერ არა ვარ მზად. აი, ტკივილისაგან რომ მოდის ეს, მაშინ ვამბობ, რომ იცით რა, აქ უკვე გაუსაძლისი, არ ვიცი რას ვამბობ. ხო, მესმის, ხო, მაგრამ აქ მე ვამთავრებ. აქ მე ვამთავრებ და იქ ნება მუშაობს, იქ ნება, მისი ნება მუშაობს. და კიდევ ვიტყვი, იცით რა, ვინ ეშველება აი ქართულ წარმართულ რელიგიებში, მთაში არის დღემდე ეს რაღაცა შემორჩენილი, ძალიან მძიმე დღეში რომ არის და აგონიაში ადამიანი და ხედავენ რომ გრძელდება მისი სიცოცხლე და ნუ ეს გაგრძელება უბრალოდ ეს წვალება გავიდეს თუ არ ნუ აი გავიდეს ისიც არა ადეკვატური სიტყვა ალბათ, მაგრამ სხვა ვერ ვეძებ ხა და გახსნიან თურმე ფანჯრებს, ჭერს ახტიან საკვა მურს გახსნიან რომ მოახერხოს და შეუერთდეს გავიდეს. შეუერთდეს რასაც უნდა შეუერთდეს, არ ვიცი. აი ეს თემა იცით როგორია? იქ არის ისევ და ისევ ნება ყველაზე დიდი რამ გახლავთ და ჩვენ რომ ნება გვაქვს და უფლისწილი ვართ და მზეუშენოთ არ იქნების რადგან და ეს ნება არის სასიცოცხლო ნება და ამ სასიცოცხლო ნებაშიც დევს სიკვდილი როგორც არამხოლოდ როგორც მეტაფორა როგორც ყოფიერების ყველაზე ღრმა სიცოცხლის უარყოფის რა გითხრათ სიცოცხლის უარყოფის თვითგანცდა, აი როგორ თქვა, თვითონვე ჩვენ თვითონ ვიცით რომ სიკვდილისკენ მივდივართ ჩვენივე ნებით. ხო. გიორგის, თქვენს გიორგის უბრუნდება. იმიტომ რომ მე რაღაცა კონკრეტული კითხვა მქონდა, ანუ და მე კიდე საწავეთ. არსებობს თორე სტატისტიკა, არა, პირიქით საინტერესოა, როცა ორი რადიკალურად განსხვავებული მიმართულებით განვიხილოთ ერთ დეგიო თემას. ანუ ამ შემთხვევაში კითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ რამდენად არის ხოლმე შემთხვევები, იმიტომ რომ გავიგეთ, რომ დასჯადია, თუმცა რამდენად მოდიან, რომ არ უნდოდა ამ ადამიანს სიკვდილი და მოხდა მისი ნების წინააღმდეგ, ანუ ხდება თუ არა ესეთი შემთხვევები, სადაც დგება ვიღაცის პასუხისმგებლობის საქმე. ანუ ჩვენ ახლა აქტიურ ევთანაზიაზე ვსაუბრობთ. კი, აქტიურ ევთანაზიაზე ვსაუბრობთ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ჩვენ ქართული სასამართლო პრაქტიკა ამ ხრივ არ არის მდიდარი. მაგრამ არის ძალიან ბევრი პრეცედენტული გადაწყვეტილება საერთაშორისო მასშტაბით. და ამაზე საუბარი საკმაოდ საინტერესოა რა. რამდენიმე ესეთი სახელმძღვანელო პრეცედენტია, რომელიც მოყავს. აბა ბოდიშვილი ორ წუთამდე გჯება და ძალიან დინამიურად. აი ეს მოკლედ ვიტყვი უბრალოდ, რომელიც სხვადასხვა ქვეყნის შემთხვევაში სხვადასხვანაირად გადაწყდა. და მათ შორის ერთ-ერთი, თქვა, რომელზეც ახლა მინდა ვისაუბრო, არის ასევე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო გადაწყვეტილება. მაგალითისთვის 1994 წელში ნიდერლანდებში ალკმაარის საქმე არის ესეთი საქმე, როდესაც ჯერ კიდევ ჰოლანდიაში არ იყო მიღებული კანონი აქტიური ევთანაზიის ლეგალიზაციის შესახებ. როდესაც თქვა მოხდა ესეთი რაღაცა 95 წლის მოხუცი, რომელიც დამოუკიდებლად ვერ ახერხებდა ვერც მოძრაობას, პარალიზებული იყო ვერც საკვების მიღებას. მოკლედ თხოვდა ექიმს, ვთქვათ, აქტიური ევთანაზიის განხორციელებას. ექიმმა გამართა კონსილიუმი და მიიღო გადაწყვეტილება და განახორციელა ეს ევთანაზიის აქტი. Ну, ამის შემდგომ ექიმის წინააღმდეგ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა, თუმცა იგი სასამართლომ გაამართლა. და თქვა, რომ იგი იყო მოვალეობათა კოლიზიის წინაშე, ანუ მან მიიღო სწორი გადაწყვეტილება, რომელიც რეალურად უნდა შეფასებულიყო სამედიცინო ეთიკიდან გამომდინარე და მეფიქიმს არ დაეკისრა პასუხისმგებლობა. მაგალითებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მიჩიგანის შტატში, ესეთი იყო ექიმი ჯეკ კევორკიანი, ცნობილი, რომელმაც 90 წლიდან 98 წლამდე 130 პაციენტს დაახლოებით, თქვათ, მოუსტრაფა სიცოცხლეს, ჭალებში რომ ვთქვათ, ხო? იგი დამნაშავეცნეს და მას მიუსაჯეს კიდევაც სასჯელი, თუმცა იგი თავს ბოლომდე უდანაშაულოდ მიიჩნევდა. რაც შეეხება სტრასბურგის სასამართლოს, სტრასბურგის სასამართლოში არსებობს ესეთი პრეცედენტული საქმე, დაიანა ფრიტი
გაერთიანებული სამეფოს წინააღმდეგ, სადაც ჰქონდა მას კიდურების დამბლა, სასუნთქი გზების დამბლა, და ნუ განიცდიდა საშინელ ფიზიკურ ტკივილს და ითხოვდა, რომ მის მეუღლეს განეხორციელებინა ეს აქტი. თუმცა თავის ქვეყანაში გაერთიანებულ სამეფოში მანამის უფლება არ მიიღო, ვერ მიიღო. შემდგომ მიმართა სტრასბურგის სასამართლოს და აპელირებდა, რომ ვთქვათ, სიცოცხლის უფლება, რომელიც ვთქვათ, ადამიანის უფლებათა და თავის უფლებათა ვთქვათ, ევროპული კონვენციით არის გარანტირებული, ირღვეოდა ამ შემთხვევაში. საკმაოდ დიდი ხნის განხილვის შემდეგ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ კონვენციის მუხლი დარღვეული არ იყო და მას უარი ეთქვა სარჩელის დაკმაყოფილებაზე. თუმცა ამ გადაწყვეტილებით პრინციპში სტრასბურგის სასამართლომ დაუშვა შესაძლებლობა და მისცა ეროვნულ სახელმწიფოების ეროვნულ კანონმდებლობებს შესაძლებლობა იმისა, რომ თავის სურვილისამებრ გადაეწყვიტათ, ლეგალური იქნებოდა თუ არ იქნებოდა ლეგალური აქტიური ევთანაზია. შესაბამისად დღეს ეს ხდება. თავად სახელმწიფო წყვეტს დააკანონოს თუ არ დააკანონოს. ანუ აქტიური ევთანაზიის დაკანონება არ ითვლება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით გათვალისწინებული მუხლების დარღვევას. სამწუხაროდ ჩვენ დროში ძალიან შეზღუდულნი ვართ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ლელა, ბატონო გიორგი, მოგზანებისთვის. მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა კონკრეტულად თქვათ, შევთანხმდით რაღაცა, მაგრამ ეს არის ძალიან რთული თემა და ამიტომ ძალიან რთული თემაზე თავარი ის არის, რომ მსჯელობა არსებობს ამაზე და ვერ გეტყვი, ძალიან მძიმე თემაა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ток-შოუ ამით სრულდება ძვირფასო ტელემაყურებლებით. მომავალ შეხვედრამდე.